ქართული ყველი ერთ-ერთი უძველესი პროდუქტია. Ის გამოირჩევა მრავალფეროვნებითა და უნიკალური კვებითი ღირებულებებით. Საქართველოში ჯერ კიდევ 6000 წლის წინანდელი ყველის ჭურჭელია აღმოჩენილი. Официалурат ქართული ყველის 14 სახეობაა რეგისტრირებული, თუმცა მათ შორის 4 განსაკუთრებულად მოთხოვნადია: იმერული სულგუნი, გუდა და ეგრეთ წოდებული ქარხნული. საქართველოში რასაკურველია ქართული ყველის სუფრის ყველის კულტი არსებობს. Როგორც ამბობენ სტატისტიკოსები, დაახლოებით 400 მილიონის ყველს მიიჩნევს წლის მანძილზე ქართული ბაზარი. ეს ნიშნავს, რომ კოლოსალური რაოდენობის ყველი იჭმება. Ყიდვისას რამდენიმე რჩევა აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. ეცადეთ, რაც შეიძლება ნაკლებად მარილიანი ყველი შეიძინოთ, რადგან მასში რძის არომატი უფრო მეტად უნდა იგრძნობოდეს. იმერული ყველი სწორედ ამ მეთოდით უნდა შეარჩიოთ. Იმერული ყველი არის ბილი ყველის კატეგორია. ის უნდა იყოს ოდნავ, სულ ოდნავ ქარვისფერი, უფრო თეთრისკენ უნდა მიდიოდეს, სირბილე უნდა ქონდეს და არ უნდა ქონდეს მოდებული ეგრეთ წოდებული ლეკი. Მეგრული სულგუნი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ყველის სახეობაა. Არსებობს ახლა სამი ტიპის სულგუნი, თუ ოთხი არა. ეს არის სვანური სულგუნი, საქართველოს მეგრული სულგუნი და ზოგადად საქართველოს დამზადებული სულგუნი. მეგრული სულგუნი არის ადგილწარმოშობის ყველი. ვერ იპოვით თბილისში ისეთი, იმიტომ ის იქ უნდა ჩახვიდე და იქ უნდა ჭავრდე. Გუდის ყველი ბევრი ჩვენგანისთვის მძაფრ სუნთან ასოცირდება, თუმცა სპეციალისტები საპირისპიროს ამბობენ. Ამაგად ხშირად მეკითხებიან ხოლმე, რატომ არის გუდის ყველი ესეთი მძაფრი სურნელი? არ უნდა იყოს. Თუ ის სწორად არის მომზადებული, მძაფრი სურნელი არ უნდა იყოს. Მაგალითად, გუდის ყველზე გეტყვით, რომ თუ კი გუდის ყველის მოყვარული ხართ, აუცილებლად მონათრის ფოქერტი უნდა ქონდეს, შიგნით ფლები უნდა ქონდეს. საქართველოში დამატებით კიდევ 60-მდე ყველის ნაირსახეობაა. Მაგალითად, საქონლის გუდის ყველი, რომელიც ზეითუნის დეცსა და ქინში არის გაზავებული. და საკმაოდ გემრიელია. ბოლო დროს განსაკუთრებულად გავრცელებულია ღვინოში დაბერებული ყველი, პრესილი ყველი როზმარინით, მესხური ტენილი ყველი, წნული, სხვადასხვა სანელებლებით შეზავებული და ასე შემდეგ. Თუმცა ქართველების უმეტესობა მაინც ტრადიციულ ქართულ სულგუნს ანიჭებს უპირატესობას. Სულგუნს ანიჭებ უპირატესობას. Სულგუნი. ვიცით რა როგორი წარმოება არის, ვიცით რომ ხარისხი კარგია და იმიტომ ქართული მოგწოს. სოფლიოში ყველის ბაზარი საკმაოდ გაჯერებულია, თუმცა ქართულ ყველს თავისი ნიშა უჭირავს და ვიმედოვნებთ, რომ სწორედ განსაკუთრებული გემოსწყალობით ის მალე ევროპულ ბაზარზეც დაიკავებს ადგილს.